პირველად საქართველოში. იმედის კლინიკა წარმოგიდგენთ. რეალური შოუ მომავალი დედა. ყველაზე ლამაზი შოუ ოსურების მონაწილეობით. საინტერესო საუბრები. ორიგინალური აზრები და რჩევები. დედობისთვის მზადება და შვილის ჩახუტების უსაყვარლესი მოლოდინი. რეალური შოუ მომავალი დედა. უგულ შემატკივრე მომავალს. მომავალი დედა. აქ იბადება მომავალი. იმედის კლინიკა. რეალური შოუ მომავალი დედა. მოგესალმებით. დასრულდა რეალური შოუს შესარჩევი ტური. სწორედ აღნიშნულ პროექტთან, მომავალი დედა, აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით სასაუბროდ ვართ დღეს შეკრებილები. ჩემთან ერთად არის იმედის კლინიკის დირექტორის მოადგილე, მია გინეკოლოგი ბატონი ნოდარ კობეშავიძე, რომელიც დამეხმარება დღევანდელი გადაცემის მიმდინარეობაში. მოგესალმებით ბატონ ნოდარ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აღნიშნული პროექტისთვის და მისი მხარდაჭერისთვის. მადლობა ძალიან წარმატებისთვის. თითოეულს ორსულს მადლობას გიხდით. აი ამ პროექტში ჩართულობისთვის და ესეთი აქტიურობა რომ მოყვა ჩვენ კვლავას პირდებით რომ მომავალშიც კიდევ მრავალ ისეთ საახალისოს და კარგ და ლამაზ პროექტებს შევხვდეთ. კი ბატონო, და ახლა სწორედ ხაზი მინდა გაუსვა რომ აღნიშნული პროექტი და ზოგადად იმედის კლინიკას აქვს ესეთი ახალი მიმართულება, თუმცა არახალია ეს მიმართულება, რომ უფრო მეტი სიხარული შემატოს ორსულობის ცხრა თვეს და ორსულები იყოს ძალიან ბედნიერები, ლამაზები და ხალისიანები. ასევე ბატონო ნოდარ, მინდა შეგახსენოთ, რომ შესარჩევ ტურში 25 და მაყურებელს მინდა შევახსენოთ, რომ 25 ორსული იღებდა მონაწილეობას, მათგან 7 ორსულმა შეძლო მოიპოვა ფინალურ ტურში გადასვლის საგზური. მე მინდა მიულოცო ასევე თქვენთან ერთად თითოეულ მათგან და ვუსურო გამარჯვება და დარწმუნებულია რომ მომავალი ერთითო მათთვის იქნება ძალიან საინტერესო, სასიამოვნო და სახალისო. თუ ნებას მომცემთ, სანამ უშუალოდ დღევანდელი გადაცემის ერთ-ერთ თემაზე გადავალთ, მინდა მაყურებელს შევახსენოთ პრიზები. ეს ძალიან მაგარი პრიზებია და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და იმედის კლინიკას აღნიშნული პრიზებისთვის. პირველ ადგილზე გასული ორსული მიიღეს ფულა ჯილდოს 1000 ლარი, ასევე მშობიარობას მოიგებს VIP პალატაში და სამიანო გინეკოლოგიო და პედიატრიულ 50%-იან ვაუჩერებს. მეორე და მესამე ადგილზე გასული ორსული მიიღებს ყველა სახის პედიატრიულ და გინეკოლოგიურ სერვისებზე 50%-იან ფასდაკლებას და ასევე ორ ადგილიან პალატაში უფასო მშობიარობას. ერთი ძალიან საინტერესო პრიზია ჩვენს ბედნიერების ტერიტორიას. კი ბატონო, როგორც ვიცი, ყველა ანუ 7-ვე მონაწილე მიიღო ჩვენგან პრიზს. პრიზის გარეშე არავის არ დაჭირდა. და ასევე ძალიან საინტერესო ცეკვის აკადემია Catus Dance and More არის ესეთი ძალიან მაგარი ცეკვის აკადემია, ძალიან მაგარი გოგოები არიან. დააწესეს აკადემიის სიმპათიის ორი პრიზი, რომელიც მიიღებს 3-თვიან ვაუჩერს Zumba Fitness-ზე. Zumba Fitness-ის ჯგუფში ორსულობის და მშობიარობის შემდეგ უსაფრთხო და დროული რეაბილიტაციის პროგრამა. ძალიან კაი, არის ეს ახალი და ძალიან ისე. ნამდვილად და ყველა ორსულს კი ბატონო, ბატონ ნოდარ, სანამ უშუალოდ მინდა მაყურებელს გავაცნო, რომ დღეს ჩვენ გავათამაშებთ ნომრებს, ანუ ამოვიღებთ გვარებს და მიენიჭებათ მათ ნომრები. მინდა მაყურებელს განუმარტო, რომ ჩვენი შემდეგი ეტაპი აღნიშნული შოუსი არ იქნება ესე ლაიქებით, Facebook ლაიქებით, იქნება ერთი სრული ერთიანი გადაცემა, რომლის მიხედვითაც მონაწილეები მიიღებენ შესაბამის ნომრებს და აღნიშნული ნომრებით მოხდება შემდეგ მათი ხმების დათვლა. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ 7 ფინალისტი, რომელმაც შესარჩევ ტურში ყველაზე მეტი ხმა დააგროვეს, ხა თუნებას მომცემთ? დავიწყოთ. ესენი არიან: თამარ გაბრიჭიძე 2465 ხმა, მეორე ქეთევან ლაბაძე 2013 ხმა, ანა ჭუმბურიძე 1621 ხმა, მარიამ ჩანაძე 1461 ხმა, ელისო გახარია 960 ხმა, ლანა ჩალიგავა 824 ხმა,
თამი ვაგელაშვილი 627 ჩვენს ეკრანზე უკვე დეტალურად დაიწერება, ვინ რამდენი ხმა მოაგროვა და მინდა მივუღოცო შოუს ფინალურ ეტაპზე გადასწორებს. ძალიან დიდი წარმატება. კი ბატონო. ასევე ბატონმა და ნოდარ მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ დავიწყებთ უკვე ინდივიდუალური ნომრების გათამაშებას. შემოვიდით ეთერში ბატონო ნოდარ. დავბრუნდით. მოდით დავიწყოთ ინდივიდუალური ნომრების გათამაშება, რომელიც ჩვენს 7 მონაწილეს ექნება თავისი ინდივიდუალური ნომერი, რომლის პროექტის მიმდინარეობის დროს მათ მხოლოდ ეს ნომრები ექნებათ მიმიჭებული და მხოლოდ ამის შესაბამისად შეძლებენ მხარდამჭერები ხმის მიცემას. დავიწყოთ ბატონო და თქვენ ამოიღეთ ტი მოგვიგებს. კი ბატონო, თუ დამეხმარებით. ნომერი 100. ასამი მიეჭა ჰამილაგელაშის აპლოდისმენტები ყავს აპლოდისმენტები. კი ბატონო, ასამი მეც მივიწე თუ შეიძლება. კი ბატონო, შემდეგი ამოვიღე. შემდეგი ნომერი არის 105. 105 რომელიც მიენიჭება ბატონი ელისო კახარია. კახარია ელისო. შემდეგი. კი ბატონო, შემდეგი ამოვიღოთ. ნომერი 107. ნახოთ. 107 არის თამარ გაბრიჭიძე. მოდის იქოს. კი ბატონო, ამოვიდეთ. კარგად ამოვიდეთ. გაბრიჭიძე. ნომერი 101. 101. ეს ასეთი არის, ეს ასეთი. ლანაერეთ. ლანა ჩალიკავა. ვანა ჩალიკავა, აბა მოიღეთ ბატონო. ნომერი 104. ნახოთ. ქეთევან ლაბაძე. შემდეგი დავიწყოთ. ნომერი 102. ამიტომ გვარი. გვარი ანა ჭუმბურიძე. ძალიან კარგი და ბოლო ნომერი და ბოლო აბა ერთად ავიღოთ. აბა 2 3 მარიამ ჩანაძე. მარიამ ჩანაძე. მოკლედ ბატონო, და ჩვენც ისე პოზიტიურად ვართ ყველა განწყობილები, რომ არ არსებობს რომ ორსულებსაც არ გადაედოთ ეს ჩვენი პოზიტიური განწყობა. ჩვენც ჩვენ ცდილობთ ორსულ მთელი 9 თვის განმავლობაში იყოს ბედნიერი. ძალიან ბედნიერი და ნამდვილად კი არის ძალიან ძალიან დიდი მოლოდინი, არის ძალიან დიდი სიხარული, მაგრამ აქვს ხოლმე რაღაც მაინც პატარ-პატარა ხდება ხოლმე და ამიტომ გვინდა რომ გავულამაზოთ ჩვენ ორსულებს. ვეცდებით აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. გავავალმაზოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ კიდევ და კიდევ ძალიან ბევრჯერ გავიმარ, მაგრამ რომ არა თქვენ იმედის კლინიკის ხელმძღვანელობა აღნიშნული პროექტი არ შედგებოდა და არ დაიწყებოდა და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ორსულებს, 7 მონაწილეს, რომელიც გადავიდა ფინალურ ეტაპზე. მინდა მიულოცო დღევანდელი დღე და დღევანდელი რეალურ შოუს დაწყება. ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ თქვენ. ჩვენ ხვალ დილიდან უკვე საორგანიზაციო ჯგუფი დაიწყებს შეხვედრას და თქვენ უკვე გესაუბრეთ და ხვალ დილიდან კიდევ დაგიკავშირდებით და გესაუბრებით და მოკლედ გისურვებთ წარმატებას გილოცავთ. წინ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტია. სახალისო და ყველაფერი, ყველაფერი ყველაფერი კარგი. დიდი მადლობა და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. პირველად საქართველოში იმედის კლინიკა წარმოგიდგენთ.
რეალური შოუ მომავალი დედა. ყველაზე ლამაზი შოუ სრულების მონაწილეობა. საინტერესო საუბრები. ორიგინალური აზრები და ჩევები. დედობისთვის მზადება და შვილის ჩახუტების უსაყვარლესი მოლოდინი. რეალური შოუ მომავალი დედა. უგულ შემატკივრე მომავალს. მომავალი დედა. აქ იბადება მომავალი. იმედის კლინიკა. რეალური შოუ მომავალი დედა.